თავისუფლება და სასამართლოს დამოუკიდებლობისა და მიუკერძოებლობის დაცვა საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის მიერ მომზადებული კვლევის შესახებ უნდა ვისაუბროთ, კვლევა რომელიც შეეხება გამოხატვის თავისუფლებასა და სასამართლოს დამოუკიდებლობისა და მიუკერძოებლობის დაცვასთან დაკავშირებით საქართველოს, ამერიკის შეერთებული შტატებისა და ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ დადგენილი სტანდარტების შედარებით ანალიზს. კვლევის მიზნებისა და მიგნებების შესახებ უფრო მეტს გვეტყვის კვლევის თანაავტორი რაფიელ კაკაბაძე. რაფიელ, მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის, როგორ გესმით ჩვენი ხმა? საღამოშვიდობის. მოგესალმებით, მესალმებით თქვენს მაყურებლებს. მე კარგად მესმის, თუ ჩვენ ხმას არ აქვს თქვენთან. ჩვენც ასევე. შეგვიძლია დავიწყოთ აღნიშნული კვლევის შესახებ საუბარი უფრო ბრწყლად, ჩვენს მაყურებელს გავაცნოთ. დავიწყოთ საუბარი ძირითად მიმართულებების შესახებ და იმ საკითხების შესახებ, რაც კვლევამ მოიცვა, რატომ აირჩიეთ ეს მიმართულება და უფრო ბრწყლად რომ მოგვიყვეთ კვლევის შინაარსის შესახებ. დიახ, როგორც გასული წლების მაგალითი წაწყობს, ხელისუფლება ზოგადად და საზოგადოებას გამოჩნდა მიდრეკილებები გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის მიმართ და გაიჟღა სხვადასხვა ინიციატივებმა სხვადასხვა მმართველების, მათ შორის ეს იყო მედია, სამოქალაქო აქტივიზმი და მათ შორის სასამართლო ხელისუფლების მიმართაც გამოთქმული კრიტიკული და შესაძლოა ითქვას შეურაცხყოფელი გამოხატვების მიმართ არსებული საკანონმდებლო რეგულაციების კიდევ უფრო გამკაცრების შესახებას. მოგახსენებთ, რომ გარდა საპროცესო კანონმდებლობისა, რომელიც უშუალო პროცესის დროს ითვალისწინებს მხარეთა მიერ სასამართლო პროცესზე მონაწილე პირების ქცევის რეგულირებას, ასევე არსებობს სისხლის სამართლებრივი წესი, თმის დასჯადობა, მათ შორის თავისუფლების აღკვეთა და მიგვაჩნია, რომ ამგვარი ჩანაწერების არსებობა და ის საფრთხეები, რომელიც თავისუფალი სიტყვის შეზღუდვას მოსდევს თან, არის მნიშვნელოვანი და საკმაოდ დიდ გამოწვევას წარმოადგენს დღეისათვის ჩვენი საზოგადოების წინაშე და აქედან გამომდინარე ჩავთვალოთ, რომ აუცილებელი იყო ასეთი დოკუმენტის მომზადება, რომელიც ერთი მხრივ მოსამართლეებისათვის იქნებოდა სახელმძღვანელო დოკუმენტი და დაეხმარებოდა მათ ისეთ დავების გადაწყვეტაში მიიღოს სამართლიანი გადაწყვეტება, როდესაც ერთი მხრივ აქვს გამოხატვის თავისუფლება და მეორე მხრივ სასამართლოს დამოუკიდებლობა და დამოუკიდებლობა და მეორე მხრივ საზოგადოებას უფრო მეტად მიაწვდა ინფორმაციას მის უფლებებისა და იმ შესაძლებლობების შესახებ, რომელსაც სასამართლოს ღია დაუფარავ კრიტიკა და მათ შორის სამართლიანი და დასაბუთებული შენიშვნები, რომელიც ამ სასამართლოს დაეხმარება კიდევ უფრო გაუმჯობესოს მის მიმართ არსებული ნდობა საზოგადოებაში. ეს იყო ძირითადი ჩვენი მოტივაცია ამ დოკუმენტის შექმნის პროცესში. სანამ კონკრეტულად მიგნებების შესახებ დავიწყებთ საუბარს, საინტერესოა საკვლევი პერიოდის შესახებ რო გვითხრათ და ასევე კვლევის მეთოდოლოგია, რა მეთოდოლოგიით ჩატარდა კვლევა. დიახ, მოგახსენებთ, ძირითადად 2019 წელს დაიწყო ძირითად მასალის შეგროვებას, ნუ შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობას გულისხმობს, რომ მოგვიწერა კვლევი აქტივობების გადმოტანა ორ ნაწილად მიმდინარეობდა. ძირითადად რომ გამოვყოთ კვლევის მომზადება, ერთი ეს არის სამაგიდე კვლევა, რომელსაც უწოდებთ არსებული გადაწყვეტილებების კანონმდებლობის ანალიზი და მეორე უშუალოდ ფოკუს ჯგუფები, იურიდიული წრის წარმომადგენლები, რომლებიც არიან მაგალითად მოსამართლეები, ადვოკატები, სხვადასხვა უნივერსიტეტებში იურიდიულ ფაკულტეტის ლექტორები, მათთან გასაუბრებას, მათი აზრების მოსმენას, არსებულ კანონმდებლობასთან, არსებულ პრაქტიკასთან დაკავშირებით და ამ ყველაფრის გაერთიანება შემდეგ მოხდა ამ კვლევის სახით, რომელიც წარმოდგენილი არის დღეს ჩვენს წინაშე. რაფიელ, ჩვენ როდესაც კვლევას ვეცნობოდით, რამდენიმე საკითხზე გავამახვილეთ ჩვენს ყურადღება. კვლევის საუბარია სასამართლო დამოუკიდებლობისა და მიუკერძოებლობის დაცვის მიზნით გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვასთან დაკავშირებულ დადგენილ სტანდარტებზე. აი ამ მიმართულებით გვინდა რომ მეტი ვისაუბროთ, რა დადგენილი პრაქტიკა არსებობს ჩვენი მართლმსაჯულების სისტემაში და რატომ ვერ უძლებს ხშირ შემთხვევაში ის კრიტიკას. კვლევა, რომელსაც ჩვენ გაიცანით, დარწმუნებულია წება ამერიკის საოლქო სასამართლოს მოსამართლის სიტყვებს, რომელიც აღწერს, რომ ის კრიტიკა, რომელიც მის მიმართ მოდის, არის ლეგიტიმური იმ საზოგადოების მხრიდან, რომელსაც ცხოვრებასაც ის განაგებს და მას როგორც მოსამართლეს, რომელსაც ამ პრივილეგია გააჩნია ერთგვარ მოსამართლე, ვალდებულება აკისრია მოითმინოს, მიიღოს ეს კრიტიკა და გააუმჯობესოს საკუთარი საქმიანობა. ის რეგულაციები ზოგადად და ის გამოწვევები, რომელიც არსებობს სასამართლოს წინაშე, ძირითადად მომდინარეობს ქართველი მოსამართლეების ნაკლები მიმღებლობით, ნაკლები ღიაობით, განსხვავებული აზრის კრიტიკის მოსმენის მიმართ. ჩვენ გვაქვს შემთხვევები, როდესაც თბილისის საქართველოს სასამართლოში მოსამართლე, რომელიც ამავე სასამართლოს წევრი იყო, ერთ-ერთ ცნობილ ბიზნესმენის წინააღმდეგ აღწერა სარჩია და მართალია უზენაეს სასამართლოს მესამე ინსტანცია იყო ის გადაწყვეტილება, რომელიც უნდა მიიღოთ და არსებობს ასევე საქართველოს სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები ზოგადად გამოხატვის თავისუფლების შესახებ და მათ შორის სასამართლოს ავტორიტეტსა და დამოუკიდებლობის
დაცვის მიმართ გაკეთებული განმარტებები, თუმცა მაინც ხვდებით, რომ აი ვახსენეთ საკანაც საერთო სამართლების მიერ მიღებული გადაწყვეტილების ანალიზი. ხო, ამ გადაწყვეტილების ანალიზმა აჩვენა, რომ მოსამართლეები ხშირ შემთხვევაში ერიდებიან სიღრმისეულ ფასეულ დასაბუთებების წარმოდგენას და ისინი უბრალოდ ზედაპირულ შაბლონური ტექსტებით შემოიფარგლებიან, რაც ასევე წარმოადგენს ცალკე პრობლემას, გარდა იმისა, რომ ზოგადად დამოკიდებულება როგორია გამოხატვის თავისუფლების მიმართ, ასევე როგორია მის მიმართ დამოკიდებულება მოსამართლის კონკრეტული შემთხვევის განხილვის პროცესში. რაფიელა, ახლა ძალიან საინტერესოა მიგნება, რას თქვეუბნება კვლევა ზოგადად ნდობის შესახებ. ნდობის საკითხი განსაკუთრებით აქტუალური გახდა ბოლო წლების განმავლობაში. რამდენად ენდობა ჩვენ საზოგადოება სასამართლო სისტემას ამის შესახებ, რა წერია კვლევაში? კი, გარდა ამ კვლევისა სხვა მრავალ სოციალურ კვლევას, რომელიც ამ ბოლო წლების განმავლობაში გება საქართველოს მოსახლეობის აშკარ უნდობლობას გამოხატავს სასამართლო ხელისუფლების მიმართ. ეს უნდობლობა, რა თქმა უნდა, გარდა გაჭიანურებული პროცესებისა, გარდა უკმაყოფილებისა, რომელიც მხარეები განიცდიან თითოეული გადაწყვეტილების მიღების პროცესში, არის თავად სასამართლოს და მოსამართლეების განყენებული დამოკიდებულება. თითქოს ისინი გასწრნენ იმ საზოგადოებას, არ ესაუბრებიან იმ საზოგადოებას და არ ისმენენ იმ საზოგადოების ხმას, რომელიც ისაც ისინი იღებენ გადაწყვეტილებას. და მიგვაჩნია, რომ ღია მართლობა დემოკრატიული, ლიბერალური დემოკრატიული მართლობისათვის, რომელსაც ასე ქსურს ამ როგორც ამ კვლევის ავტორებს, ასევე იმ ადამიანებს, რომელსაც ამ კვლევის იდეოლოგიას ითვალისწინებენ და გვეთანხმებიან ამ საკითხში, არის ღია მართლობაში. და ნდობა სწორედ იმით მოიპოვება, რომ შესაძლებელი იქნება საზოგადოებას და სასამართლოს შორის სასამართლო სისტემაში არსებული გამოწვევებისა და პრობლემებზე ღია საუბარი, და არა ის, რომ ჩაკეტილ კარს მიღმა სასამართლო სისტემას შექმნას იმის ილუზია, რომ თითქოს თავად უკლავდება პრობლემებს. ჩვენ გასულ წელს ჰქონდა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების არჩევის პროცესი, როდესაც ისმეოდა კითხვები აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით, ზოგადად სასამართლო პრობლემატიკასთან დაკავშირებით. ჩვენ ხედავთ, რომ ხშირ შემთხვევაში პასუხები იყო არა ორაზროვანი იყო, ან გუნდოვანი იყო, ან საერთოდ მოსამართლეები თავს არიდებდნენ ამ თემაზე საუბარს და მიუთითებდნენ რაღაც სასამართლო ეთიკის პრინციპების დაცვაზე. სამართლის მიგვაჩნია, რომ ეს გამოწვევა დგას თავს სასამართლო სისტემის შიგნით, რომ მოსამართლეებმა უფრო მეტად გაიზიარონ თავიანთი როლი, უფრო მეტად გახსნილები და უფრო მეტი მიმღებლობა გამოავლინონ იმ საზოგადოების მხრიდან გამოთქმული კრიტიკისათვის, რომელსაც ისინი იღებენ გადაწყვეტილებას. რაფიელ, ასევე კვლევაში საუბარი იყო ერთ-ერთი მიმართულება იყო ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოს პრაქტიკაზე და საქართველოსთან ურთიერთშედარებით ანალიზი, აი ამ მიმართულებით რო ვისაუბროთ, რა ძირითადი განსხვავებები მის გავსებები გამოიკვეთა და აი ამ ნაწილში, კვლევის ნაწილში, რას აიკითხავს დაინტერესებული ადამიანი? დიახ, პირველ რიგში ეს არის ტექსტობრივი სხვაობა ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციასა და საქართველოს კონსტიტუციას შორის და როგორც ვთქვა, ცხოვრებაში და მათ შორის სამართალში ტერმინებს თავიანთი განსაკუთრებული მნიშვნელობები გააჩნიათ. იმ შემთხვევაში, თუ კონვენცია იცავს ავტორიტეტს და მიუკერძოებლობას, ჩვენ შემთხვევაში გვაქვს დამოუკიდებლობისა და მიუკერძოებლობის დაცვა. და ეს სხვაობა ის ცოტა უფრო ფართე ჩანაწერი ჩვენი შეფასებით, რომელიც კონვენციას აქვს, უფრო მეტ შესაძლებლობა შეიძლება აძლევდეს სასამართლოს ლავირებისა. მეორე მხრივ, თუ თავდაპირველად სტრასბურგის სასამართლო ცოტა უფრო გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვისკენ მიმართულებით იღებდა გადაწყვეტილებას, დროთა განმავლობაში ეს მიდგომა შეიცვალა და ახლა უფრო მეტად გამოხატვის თავისუფლების დაცვისკენ შეიცვალა საკუთარი მიდგომა. მართალია, რაღაც დონეზე საერთო სასამართლოები უთითებენ სტრასბურგის გადაწყვეტილებას, მაგრამ ეს მითითება არ არის საკმარისი და ეს მითითება მხოლოდ რაღაც ზოგადი ფრაზების მითითებად შემოიფარგლება და არ აქვს შემხებლობა კონკრეტულ შემთხვევებთან. ამიტომ მიგვაჩნია, რომ სტანდარტი, რომელიც გამოხატვის თავისუფლების საქართველოში არსებობს და ეს ზოგადი ევროპული სტანდარტის უფრო მაღალია შეიძლება ვთქვა და უფრო ამერიკის შეერთებული შტატების პირველი კონსტიტუციის პირველი შესწორებით გარანტირებულ გამოხატვის თავისუფლებასთან უფრო მიახლოებულ სტანდარტს მიგვაჩნია, გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ საერთო სასამართლოებმა, მათ შორის და არა მხოლოდ საქართველოს სასამართლომ, უფრო მეტად იზრუნოს გამოხატვის თავისუფლების დაცვაზე და უფრო მეტად გამოხატვის თავისუფლების სასიკეთოდ მიიღოს გადაწყვეტილებები. რაფიელ, ასევე დაუბრუნდეთ მიგნებებს. ერთ-ერთი მიგნება კონკრეტულად შეეხება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 366-ე მუხლით გათვალისწინებულ სანქციას. ის აღწერილია როგორც მკაცრი და მიუღებელი. უფრო მეტი რო გითხრათ კონკრეტულად ამ მიგნების შესახებ? დიახ, მოგახსენებთ. მოხს ეს მუხლი და რატომ არის განსაკუთრებით მკაცრი და მიუღებელი? ამ მუხს რამდენიმე პრობლემა აქვს. პირველი შესაძლოა თავი ჩანაწერი, რომელიც დაახლოებით ესე ჟღერს, რომ შეურაცხყოფი სასამართლოს პატივისცემა, რომელიც გამოხატული არის მხარის მოსამართლის ან მანდატურის შეურაცხყოფაში. აქ
თვითონ შეურაცხყოფის დეფინიცია არის ბუნდოვანი და გაუპრებელი ერთის მხრივ და ამაზე საუბრობდნენ ჩემს მიერ ზემოხსენებული ფოკუს ჯგუფის წარმოდგენილი იურისტები, რომლებიც მიიჩნევდნენ, რომ რეალურად ამგვარი ტერმინებს არსებობს, რომელიც სუბიექტურად ერთი მოსამართლის გადმოსახედიდან ხდით შეფასების საფუძველზე მიიღება გადაწყვეტილება და არსებობს იმის რისკი, რომ ამის გამო ადამიანის თავისუფლების აღკვეთა შეეფარდოს ერთი წლის ვადით, არის არაპროპორციული სასჯელი და ამავდროულად აღინიშნოს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები, რომელიც ზუსტად რომ პროპორციულობს სასჯელსა და ჩადენილ ქმედებას შორის პროპორციულობის ზღვარს დადგენას ანიჭებს მნიშვნელოვან ყურადღებას ამგვარი დავების გადაწყვეტასაც და უმეტეს შემთხვევაში იგი მიიჩნევს, რომ ნებისმიერი როგორც შეურაცხყოფელი საუნდა იყოს გამოხატვა, ამგვარი გამოხატვისათვის თავისუფლების აღკვეთა იქნება არაპროპორციული საჩელის, რამაც მიგვაჩნია, რომ ამ ნორმის პრობლემატურობა ერთი მხრივ დგას მის ტექსტუალურ მხარეში, რომელიც არის ლევაქმედების ჩამოყალიბებისათვის კაფეო მიმართულებას, ხოლო მეორე მხრივ ეს არის სასჯელის, ის შესაძლო სასჯელის ზომა, რომელსაც ხშირად მიმართავენ, მათ შორის საერთო სამართლოები, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს ალტერნატიული სასჯელები, არსებობს ასევე საპროცესო კოდექსის გათვალისწინებული ქმედებები, მაინც ისინი თითქოს ცდილობენ, რომ თავიანთი ავტორიტეტის დამოუკიდებლობა და მიუკერძებლობა უზრუნველყონ კაცრი სანქციების დაწესებით და საზოგადოების დასჭით და არა იმით, რომ დაასაბუთონ უფრო მეტად თავიანთი გადაწყვეტილებები, უფრო მეტად ღიები იყვნენ იმ კრიტიკის მიმართ, რომელიც მათ მიმართ გამოითქმის ბოლო ხანებში. ბოლო შეკითხვით გადმოვალ თქვენთან, ერთგვარი შეჯამება არის ეს შეკითხვა, შეჯამებას მოიცავს, საინტერესოა რა არის ის ძირითადი რეკომენდაციები, რაც კვლევაში წერია და რატომ უნდა გაითვალისწინოს სახელმწიფომ ეს რეკომენდაციები, რა მხრივ გახდის უკეთეს ჩვენი მართლმსაჯულების სისტემას და ამით დავასრულოთ თქვენთან საუბარი. და ასევე რაფიელ, აქვე რო გითხრა, ვისთვის იქნება განსაკუთრებით ეს კვლევა საინტერესო და სად შეიძლება დაინტერესებულმა პირებმა კვლევა იპოვონ? კარგი, ფაქტში ბოლო ნაწილიდან დავწერ. კვლევა შესაძლებელია იპოვონ GDI-ის გვერდზე, კვლევების ნაწილში უკვე განთავსებულია ელექტრონულად ეს ხელმისაწვდომია სრულად უფასოდ ნებისმიერი დაინტერესებული პირისათვის. კვლევა თან ახლავს ასევე სახელმძღვანელო კონკრეტულ მოსამართლეებისათვის, შედარებით უფრო მოკლე ვერსია მთლიანი კვლევისა, რომელიც ითვალისწინებს გამოხატვის თავისუფლებისა და სასამართლოს მიმკერძოებისა და დამოუკიდებლობის შორის სამართლიანი ბალანსის დაცვისათვის იმ მნიშვნელოვან ასპექტების გათვალისწინების სახელმძღვანელოს, რომელიც ასეთ დავების დროს საუკეთესო პრაქტიკა მაჩვენეს, რომ გამოიყენება. რაც შეეხება რეკომენდაციების ნაწილს, ის რამდენიმე მიმართულებით ვრცელდება. ერთი არის საქართველოს პარლამენტის საკანონმდებლო ორგანო, რომელიც შესაძლოა და ჩვენს აზრით აუცილებელიც არის იმშელოს, რამდენად პროპორციული არის ამ ნორმის ჩანაწერში სისხლის სამართლის წესით თავისუფლების აღკვეთის არსებობა და ხო არ არის უმჯობესად ხარ იქნება, რომ ეს ნაწილი ამოვიღოთ ამ ნორმის სანქციების ნაწილიდან და მხოლოდ დანარჩენი სანქციები დავტოვოთ. და მეორე ეს არის, რა თქმა უნდა, მოსამართლეებისათვის, რომ თავად მათ უფრო მეტი ღიაობა და გამბედაობა გამოიჩინონ, უფრო მეტად დაასაბუთონ თავიანთი გადაწყვეტილება, უფრო მეტად ღიები იყვნენ იმ კრიტიკის მიმართ, რომელიც ისინი ამ შემთხვევაში სულეთ ლეგიტიმურად იმსახურებენ, როგორც მხარეების, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების ან ზოგადად სამოქალაქო სექტორის მხრიდან.